Գյուղանդի ակցիզի սմտխոնա ֆիլիսոփեվամ գամջերուալե գախադոս սարեզորե ֆոնդեբշիարսեբուլի մկոմարեոբա գամջերուալե գախտես սա դրամդենի դարիստուս գայխարջա եստա խեբը ռեալուրատ ունայի խարջեբոդես տիկի դազարեբուլի ադամիանեբիստուս ռեալուրատ ունայի խարջեբոդես საქართველოს მოსახლეობისთვის და არ ունայի խարջեբոդես ერთი ადამიანის ერთი ჯგუფის და ერთი გუნდის იდეების განცდების დასაკმაყოფილებლად და სწორედ ამას ვითხოვთ გახდეს გამჭვირვალე საწავი და სარეზერვო ფონდებში არსებული თანხები და ამოთხოვნით მოვედით დღეს პარლამენტის წინ მიზანი გახლავთ ის რომ კიდევ ერთხელ საზოგადოებას დავანახოთ თუ როგორი თავუწონასწორებელი არათანმიმდევრული პოლიტიკის გამტარებელია მიხეილ სააკაშვილი სარეზერვო ფონდი რომელიც დღეს ცარიელია იუთითებს იმაზე რომ მოსახლეობისთვის გამოყოფილი 100 მილიონი რომელიც ალკე პრეზიდენტი ალკე სამთავრობო ერთად გულისხმობდა ფორს მაჟორულ ესეთ მდგომარეობებში ხალხის დახმარებას არის აბსოლუტურად ცარიელი აქედან გამომდინარე ჩვენ დღეს მოვით ერთადერთი მოთხოვნით რომ გამჭირვალე იყოს ეს სახსრები თავიდან ბოლომდე ქართულ ხალხს აინტერესებს სად იხარჯება მის მიერ გადახდილი თანხები და მეორეს მხრივ თავიდან ბოლომდე ეს თანხები იყოს აკუმულირებული და ორიენტირებული კახელი გლეხის დახმარებაზე და არა ჩვენი მინისტრების და პარლამენტის წარმომადგენლების გასუქებაზე. პარლამენტში განიხილება დღეს და ხვალაც ეს საკითხები ბიუჯეტთან დაკავშირებით, როგორ მოახდინოს სახსრების გადათამაშება სარეზერვო ფონდში და ეს გახდა იმიტომ საჭირო, რომ სარეზერვო ფონდისთვის გათვალისწინებული თანხები რეალურად არ არსებობს. ეს დაკარგებს უბრალოდ ეს შეჭამეს ამას. ველი